Sua nota é salto no chão, da tua sua adreciação no outro alcance. Mas dizia assim, meu caminho. Mas tu sabe a adreciação do Aranha, ele chama o meu coração. Tá, tá, tá. Amor, você já tem gosto. Amor, você já tem gosto. Já tem gosto. Já tem gosto. Já tem gosto. Rompe majorita matematica matematica a dare con premia questa ricetta del semite aber როგორ შეიძლება ეხა ადამიანები მუშაობენ ფიუჩერში კანცელილია ჩვენი პრემია გახდა სალაპარაკო წელიწადში ერთხელ 24000-ია ხალხი იმასე თამაშება რა გვია ასეთი დიდი რესტორანში მას მიფრინავენ ჰავაის კონძულებზე და მე კვეთხი და პასკავერ მიგიდია ბაბაჯემი რომელმაც ამ ქალაქში ქვაქვაზე დადოთ პატიოს და ვიცხოვრებ და იმდა ვიცხოვრებ ماشي صوام راوند ساير. بابا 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 شنو هذا؟ ما صار في واكار. راشي ما انتريسس مي بيزيليا، ჩემი მართველი და ჩემი უფროსი აგერზის. راشي ما انتريسس مي بيزيليا، راشي. აგა გადაგყვეთ ხუთი კაცი ჩვენ ვარ ყოფილიყავით, დაწუძრაობიდან. ვერასოს ვერ გაგდებოდი მე და კორომიც არისო, ხო? ის ხალხი წარმოვიდა, ვინცე გორჩი გედგა. წევრები, საგრებულის გეუნები. არცეთი არ მოვიდა. და ასე ამას რატო ვამბობ? მე მინდა, რომ ჩემი მერ იყოს ძლიერი. მე მერე უკეთესო. პირიქით გორჩი დაიდგა, მაგრამ ხედავ რა, რაღაც აი ერთი ეს ბესელია, ეკა ბესელია. მერე კიდე იქ გამოდინება სხვადასხვა სტრუქტურებიდან ადამიანები. ესა რა ქვია, მაღალჩინოსნები გამიგე. ყველგან გარდა დამოკიდებულება და გაჭექილი და გამიგე. ესე ნუილაპარაკი. მინდა იყოს დამოკიდებული. მინდა იყოს ძლიერი და ჩვენ გვერდში დაგიწყვეტი და ეს ხალხი და თუ ვერ შვები და თუ სხვასო. მაგრამ ერთი რამ ის საჩანს გავარებოთ კარგი, ესა ეს საჩანს ყველგან ერთი წამია. უდას კარგი. ყველგან ერთი წამია. კადრებში ჩვენ მანქანების დარიგებაში ჩვენ. აა რა ვიცი. ორი მანქანა ბიუროს რატო უნდა გავყოს? რა? ჯერერთი არცეთი არ გავდა ჩვენ ბიუროს. გაგი რა, ყველაფერი გიქრა, ყველაფერი გიქრა. ვინც ბიუროს უკვე დაშინდა, თუ კიდე ბესელია იგეზა. ყველაფერი შეჭარბა. ვარჩანს. ვარჩანს. ჩავ ზამარა რაღაც. არა, ვარჩანს ეთიკაზე. შემოგობ, დადო. შემოგობ, მიცემები არ დაუშვეო. მიცემები არ დაუშვეო. ვერ დანიშნე. შენ ვერ დანიშნე, ისინი უნდა დაბრო არ ქონდეს. არ გამიგე? შენ იმიტომ ვერ დანიშნე. ვერ დანიშნე. მეორე ფერზე მიცემებს. ისე გაჭიანუნდა ვასო სამგავი თორე რა, ბოლოს როცა გიწოს მაშინ დანიშნე, რა პრობლემა იყო. ეუნები რა, სარ ყოლა დამოკიდებული რა ამ თავზე და კიდე ერთი კაცი. და კიდე მეორე კაცი გამიგე. სარ დამოკიდებულებაში და ახლა ეუნები პრემიერსაც რა. აი მაშინ მას დაენიშნა ყოველ. ნუ ყოველი ენაში დაენიშნა მაშინ. ყოველი ეკა მესამე ჩამოსვლა და შენი ასეთი გადაწყვეტილება ერთი ერთი რა ქონდა. არ ყავს ის კადრები? ეცემ ჩამოსულებს, გამიგე ჩვენ ბრანდი ჩამოსული ხო? და ამ ხალხს ფოტოებს უშობ და კიდე გამოყავს და 2500-ზე ჩამოსულებს უნიშნავს, ხო? ეგასი მარტო რა. მე შემთხვევით არ მიხსენებია. მე გავშლი კარტებს. მე გავშლი კარტებს, იმიტომ არ ის ვისაც უნდა. ვისაც უნდა ეს გამოჩინება ცოტა ხნში. დათო დავით სარსანია, ქალაქის მერი, არ იყოს ქალაქის მერად. ეს არ ეხება ნაციონალებს და არც საჯარო მოხელეებს. ის ამას ვერ მიაღწევს. ვერ ეღირსებიან იმას, რომ საჯარო მოხელეების ხელით და საკრებულოს ხელით დარწმუნებული ვარ მე სხვის მაგრად ვერ ვიტყვი, რომ მოხდეს თქვენი იმპიჩმენტი. დაგიდგებით გვერდით, მეტი რა ვთქვათ? არა, თუ ასე გაგძლდა, ვერ ამბობ. იმიტომ რომ მე გვინდა თქვენ, ჩვენ არა ვარ თქვენი წრები. ძმავარ, შენი და მეგობარი ვარ, ყველა საქმეში პოლიტიკურის გარდა დავდგები. წყალში დავდგები, კაც მომკვდა წალაცითაში, მეტი რა ვთქვათ? და ის რომ მე საჯარო მოხელეებს გადადგი და ბიჭდა და აი ვანა ხელო შენ გეხარ ეს არის ეს არის ხოლმე თორნა ნაბიჯი და ამას თავისი ეს არგუმენტები აქვს. აა დათო, აქ მარტო პრემიის დარიგებაზე არა, ნებისმიერ ნაბიჯი და გვანახე რომ შენ დამოუკიდებელი ზარგაცო. ნებისმიერ ნაბიჯი, აქ პრემიაზე არა, აქ მარტო საუბარია. აა დათო, ეს არის უმრავლესობა იმას აუწი მეცხრე. თუ ვენდობი აი მაუწევი და თვალამდე. თვალამდე. აი მოვიდა ხო მოგო. ზედა შეიძლება გადავუშავო. ვალამდე. ვალამდე. მოვიდა რომ გადავწერო. იმედია იქნება. რამდენი პროცენტი არა მაგია. არა რემი საღები. რა ვიცი და უბრალოდ. ბატონო. ფილიჩის მეცოდი და ყველაფერი. არ უარი როცა როგორ არის? მაში პირდაპირ მიწოდო, ხო, მაგრამ მეუნები კონსულტაციები არის გასავლელი. დათო, დათო კონსულტაცია. ენა ბატონი დავითი გადა. დათო, დათო კონსულტაცია კი არა, გადაწყვეტება მისაგებია. რამდენი? გადაწყვეტება?
ამას არანაირი კონსულტაცია არ ჭირდება. ამას არანაირი რამდენი ხომონი მუშაობს ქვედა და ეცი დაგირია პატარას ხო? სალაფის პრესის გადასაკეთებელი მუშაობს. ვაკეთებს არ ნახევარი არა საუბრობ. ჩა კომენტარი შეგეძლოთ რომ გავიკეთოთ კონკრეტულ საკითხებზე? აი ხევანდელ შემცირებებზე, პრემიებს ითხოვს საჯარო მონხელები და ხელშეკრულებით აყვანილებზე.